ყვავილების მაღაზია ამელი მომხმარებელთა კომუნიკაციის სტრატეგიას ცვლის მალე ამელის თაიგულის შერჩევა ვიდეოზე არის მეშვეობითაც იქნება შესაძლებელი. შედეგად მომხმარებელი დროს დაზოგავს და სასურველ თაიგულს კომფორტულად შეარჩევს. როგორია ყვავილების მაღაზია ამელის 4-წლიანი ისტორია და რა გეგმები აქვს კომპანიას ნახოთ მარიამ ჭედლიშვილის სიუჟეტში. მაშინ როდესაც თბილისში ყვავილებს ჯერ კიდევ ჭრაჭუნა პოლიეთილენის პარკებით ფუთავდნენ, ჟან პიერ ჟენეს ფილმ ამელიზე შეყვარებულმა მეგობრებმა გადაწყვიტეს მომხმარებლისთვის უბრალოდ შეკრული ყვავილების კონის ნაცვლად. სულ სხვა კონცეფციის მომსახურება შეეთავაზებინათ. ასე შეიქმნა ყვავილების მაღაზია ამელი. კლასიკური და მინდვრის ყვავილების სინთეზი, რომელიც სრულიად განსხვავებულ თაიგულს ქმნის. სწორედ ამ მიდგომას ეფუძნება ამელის სტილი. როგორც ამბობენ მათი მთავარი ხიბლი კარგ სერვისთან ერთად ის განსაკუთრებული დამოკიდებულება რომელსაც თითოეული მომხმარებელი გრძნობს. არჩევანი ძალიან დიდია ყვავილების სახეობებში, იგივე შეფუთვის სტილში იქნება ეს თაიგული, ყუთის კომპოზიცია თუ ასე შემდეგ, მაგრამ ჩემ დაკვირვებით მაინც მგონია, რომ ამელი უფრო ბუტიკური ტიპის მაღაზიაა და ამელისთან ყველაზე მეტად მომხმარებელს მოსწონს კომუნიკაცია, იმიტომ რომ ჩვენთან ურთიერთობა არის ძალიან ათვილი. ჩვენ ვეხმარებით მათ სასურველი ბარათის ტექსტების მოფიქრებაში, ვეხმარებით რომ გაუზიაროთ რა რეაქცია ქონდა ადრესატს, რა თქმა უნდა ვეხმარებით დაკვირვებს, რომ დავიცოთ კონფიდენციალობა ბოლომდე. შესაბამისად, აი ეს ყველა ნიუანსი ქმნის საერთო სურათს, რასაც ამელი ქვია. ამელიში უმეტესად ჰოლანდიურ ყვავილებს შევხვდებით, თუმცა მაღაზიის ფლორისტები სეზონურად არც ქართულ ყვავილებს ივიწყებენ. სწორედ ამიტომ ამელის მომხმარებელს აქ მუდმივად ფერადი, მსუბუქი და ჰაეროვანი თაიგულები ხვდებათ. ამელი ყოველთვის გამოირჩევა თაიგულების განსხვავებული სტილით, თუმცა მომხმარებელსაც ყოველთვის იზიარებს. ვარდების, სოლიდაგოს და ჰიპერიკუმის თაიგულს შემოგთავაზებთ. ამელის სტილი ზუსტად ამაზე მეტყოლებს, რომ ვარდების კლასიკური ვარდების და მინდვრის ყვავილების სინთეზია ეს თაიგული. 4-წლიანი ისტორიის განმავლობაში ამელისთან ერთად გაიზარდა მისი მომხმარებელიც. იმისთვის, რომ იმედგაცრუებული არავინ დარჩეს, ამელიმ დაისახა მიზანი. არც ერთი წუნდებული ფოთოლი, არც ერთი დაგვიანებული წუთი და ჰუმანური მიდგომა თითოეული მომხმარებლის მიმართ. ამიტომ ამელი ჩაერთო ლიბერტის ლოიალობის პროგრამაში ჩემი ლიბერტი. ძალიან კარგი სიახლეა ამელიში, იქიდან გამომდინარე, რომ ლიბერტი ბანკმა ყვავილების მაღაზია ამელი ჩართო ლოიალობის პროგრამაში. My Liberty G-ზე ლიბერტის მომხმარებელი იაქტიურებს ამელისთან წვდომას და ყველა მომხმარებელს, რომელსაც აქვს ლიბერტის ბარათი და არის ლიბერტის კლიენტი, შეუძლია რომ ამელიში ნებისმიერი ტიპის თაიგული შეიძინოს 10%-იანი ფასდაკლებით. მაღაზია ამელი თბილისში აბაშიძის 31 ნომერში მდებარეობს, თუმცა ონლაინ სერვისის სარგებლობის შემთხვევაში სასურველი თაიგულის ადგილზე მიტანა 24 საათის განმავლობაშია შესაძლებელი. იმისთვის, რომ თითოეულ თაიგულში ინდივიდუალური ხელწერა იგრძნობოდეს, აქ ფლორისტები მომხმარებლის აზრს მუდმივად ითვალისწინებენ და მათ საკუთარ რჩევებსაც უზიარებენ. სამომავლოდ კომპანია ციფრულ სამყაროში მომხმარებელთან კომუნიკაციის გააქტიურებას გეგმავს, რათა სასურველი თაიგულის შერჩევა და საყვარელი ადამიანების გაბედნიერება ამელისთან ერთად კიდევ უფრო მარტივი იყოს.